Risky de vertit armate about Schoechi, George Orwell is snobili PSC Michel with that Muli spectacle, ცხოველების ფერმა, Tumanchulis theatre, Edinburgh's festival, the Zaradina. Britannic regisaur said a cartoon does his serto Grimina Mushevari, critical Stashepa Sebagia, Rebada Judo, Salomishan Shashuli Sujic. Guy Masterson is Mozova, Tbilisi's Kinom Sahibta Theatre, Shit Armat Ebuliagmuch, the Aram Holot Dassis Twist, Aramed Tliana Tana Medrove Cartuli Theatre Twist. Britannic regisseur is Tadgam, ცხოველების ფერმა, Edinburgh's Festival, The Fringe, Criticos Ebis, the Jurist Eurebis Mozoneba Daim Sahura. Festival that Art Genili Spectaclist to Skinom Sahibta Theatre, Edinburgh, and Sakartoloshi, Sam Sahibo Hello Nebis Ruk Opilabis to Smirabuli Prisit Grondeba. George Orwell's satirical allegory of ცხოველების ფერმა, Guy Masterson, ქართველ მსახიობებთან ერთად Katie Dolitz's თხოვნით დადგა. Utopia და თანასწორობის იდეის აბსურდი, Orwell's social-democratic იდეები ბრიტანელმა რეჟისორმა თუმანიშვილის თეატრის დასის 25 მსახიობთან ერთად Edinburgh-ში თეატრალურ ფესტივალზე წარადგინა. It's something of a miracle we actually got here. Ნამდვილი სასწაულია ის, რასაც ჩვენ მივაღწიეთ ფესტივალზე გამარჯვება მსახიობების ნიჭის და ოსტატობის დამსახურება. Წარმოდგენამ დიდი წარმატებით შაიარა. Მიხარია, რომ ქართველებთან ერთად ვიმუშავე. Ქართული თეატრი ედინბურგის ფესტივალზე პირველად 1998 წელს მიხეილ თუმანიშვილის სპექტაკლით „დონ ჟუანი“ წარდგა. 26 წლიანი თანამშრომლობისთვის კინომსახიობთა თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი დააჯილდოვეს. Edinburgh sends its warmest greetings to David Narmania, the new mayor of Tbilisi. Merogorts Edinburgh's kanclerma minda mokitva gadaotse Tbilisis akhal mers David Narmanias. Chven aghtovanebuli vart kartvelebis nichit. Spektaklma ცხოველების ფერმა საოცარი შთაბეჭდილება მოახდინა აქაურ მაყურებელზე. My relationship with Georgia goes back many years to საქართველოში პირველად დიდი ხნის წინ ვიყავი. Ძალიან მხიბლავს თქვენი ქვეყანა. Დიდარი ქართული კულტურა, ჩემთვის ძალიან საინტერესოა. Ყოველთვის უწყობ ხელს ქართული თეატრის მონაწილეობას ჩვენს ფესტივალზე. Თეატრალური ფესტივალი ედინბურგში ყოველწლიურად აგვისტოში ტარდება. Მონაწილეობის მისაღებად შოტლანდიის დედაქალაქში მსოფლიოს წამყვანი თეატრები ჩადიან. Ფესტივალზე ერთ-ერთ გამარჯვებულ სპექტაკლს ცხოველთა ფერმა ქართველი მაყურებელი კინომსახიობთა თეატრში ახლო მომავალში ნახავს.